Кидав ერთი შეთანხმება, რომელმაც ამომრჩეველი პოლიტიკური პარტიების პოზიციებში უნდა დაარწმუნოს. მოაწერენ თუ არა ხელს ლიდერები დეკლარაციას, რომელიც არჩევნების შემდეგ ივანიშვილის გუნდთან კოალიციის შექმნას გამორიცხავს. Национальной მოძრაობის ინიციატივაზე მუშაობა სექტემბერში დაიწყება. Лейбористული პარტიის მაგიდის ირგვლივ გაერთიანებული ოპოზიცია ხელმოწერებისათვის ემზადება და არჩევნების შემდეგ ოპოზიციური პარტიებით დაკომპლექტებულ მომავალ კოალიციურ მთავრობას აანონსებს. Უკვე გამოიკვეთა ის პარტიები, რომლებიც დოკუმენტზე ხელის მოწერას და დამატებითი ვალდებულებების აღებას არაპირებს. Винц хелс ар моцерс эс тавис амурчеулс еубнеба ром ис задари айтанамшоц иванишултан. Оппозиция ერთიანობის საზომი ასე უწოდებენ ნაციონალურ მოძრაობაში ახალ ინიციატივას და პარტიებს მოუწოდებენ ხელი მოაწერონ დეკლარაციას, რომელიც არჩევნების შემდეგ ოპოზიციის მხრიდან ქართულ ოცნებასთან კოალიციას გამორიცხავს. ინიციატორები აცხადებენ, რომ ეს დეკლარაცია ოპოზიციური სპექტრის ლუსტრირებას მოახდენს. Фактобривот ეს იქნება ყველა პოლიტიკური პარტიის საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი. Კარგია სიტყვიერ შეთანხმება, მაგრამ როდესაც ეს ფორდება დოკუმენტურად, მას რა თქმა უნდა აქვს ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა. Декларациас мхарс учерен партиები, რომლებიც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ერთიანი ძალებით ემზადებიან. Лейбористული პარტიის მაგიდის ირგვლივ შეკრებილი ლიდერები აცხადებენ, რომ არჩევნების შემდეგ ოპოზიციური კოალიციის შექმნა გარდაუვალია. Ჩვენ ევროპული საქართველო ვართ ერთგული იმ პოზიციის, რომ ივანიშვილის ერთპარტიული და ერთპიროვნული მართლობა უნდა დასრულდეს და დასრულდეს კოალიციური ევროპული ტიპის კოალიციური მართლობით. Ურიცხავ ასეთ კონფიგურაციას, რომ ქართულ ოცნებასთან რაიმე კოალიცია შეიძლება შეიქმნას. Ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ პროდასალური კოალიცია იმ პროდასალური ძალების, ვინც დღეს არის ოპოზიციაში. Ჩვენ ხარს უჭერთ ამ დეკლარაციის გაკეთებას, უბრალოდ ჯერ ტექსტი შემუშავებული არ არის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ უნდა იყოს ხოლმე კოალიციის არშექმნაზე ტექსტი, რათ უნდა იყოს ჩადებული ზოგადად დაუშვებლობა ერთპიროვნული მართლობის, რაც არის ახლა მთავარი პრობლემა. ჩემი პარტია ყოველ შემთხვევაში ხელს მოაწერს იმაზე, რომ ჩვენ არ დავეხმარებით არც ერთ პოლიტიკურ ორგანიზაციას ერთპიროვნულ მართველად მოსვლაში. Ანუ ბიძინა ივანიშვილს, რა თქმა უნდა, ჩვენ კოალიციას არ შევუქმნით. Партиები, რომლებიც საერთო მაჟორიტარებზე ვერ შეთანხმდნენ, თუმცა ივანიშვილის ერთპიროვნული მმართველობის დასასრულებლად ერთიანი ძალებით იბრძვიან, დეკლარაციას ხელს მოაწერენ. ეკაბესელიას პარტია სამართლიანობისთვის და ლელო სიტყვიერი შეთანხმების ოფიციალურ გაფორმებას გეგმავენ. Мы დარწმუნებული ვარ, რომ 2020-ის არჩევნები შეცვლის ვითარებას და ერთპიროვნულ მართლობას დაასრულებს, როგორც სააკაშვილის, ასევე ივანიშვილის. Ჩვენი არჩევანი არის იყოს კოალიციური მთავრობა, ანუ ისეთი ბალანსი, რომელიც დაასრულებს წარსულს და არ დაგვაბრუნებს წარსულში და შექმნის უკეთეს მომავალს. Ის რომ ბიძინა ივანიშვილთან ლელო არაპირებს კოალიციის შეკრას, ეს გაცხადებული აქვს ლელოს არსების დღიდან და დღემდე ეს პოზიცია არ შეცვლილა, ასე რომ ჩვენთვის ამიაზე ხელმოწერა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. Декларациас мхарс არ დაუჭერს ალეკო ელისაშვილი და გედევან ფოფხაძე ელისაშვილი ამბობს, რომ ივანიშვილის კოალიციას არ შეუქმნის, თუმცა კითხვის ნიშნები აქვს ოპოზიციური ლიდერების მისამართითაც. Ყოველგვარი მემორანდუმების და რაღაცების გარეშე ვამბობთ, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდი, მოქალაქეები არ შევქმნით კატეგორიულად და არც ერთ შემთხვევაში არ შევქმნით ქართულ ოცნებასთან კოალიციას. არ მინდა მემორანდუმებზე ვილაპარაკო იმ მაგიდაზე, სადაც პუტინის წარმომადგენელი ზის, სადაც ვანო ჩხარტიშვილის სიძეზის. Არავისთან ვალდებულებებს ჩვენ არ ავიღებთ ქართველი ხალხის გარდა. ჩვენ გვაქვს ჩვენი პროგრამა, ჩვენი პოლიტიკური დისცესერგი, ვერავინ ვერ გვაიძულებს ჩვენ თავი გადაგვიბიროს თავის პოლიტიკურ დისცესერგზე და შეგვაცრულებინოს ეს პოზიცია. Декларациის ტექსტზე მუშაობა სექტემბერში უნდა დაიწყოს. Შესაბამისად, ხელმომწერების სუსტი რაოდენობა სწორედ ამ დროს გახდება ცნობილი.